No, I think we had a very good first half. ფიქრობ ძალიან კარგი პირველი ტაიმი გქონდა. თავს კარგად ვიცავდით და შეტევაში თითოეული შესაძლებლობის გამოყენებას ვცდილობდით. მეორე ტაიმში გაგვიჭირდა. ყავს ისეთი მოთამაშეები, რომლებიც კლუბებში 90-ს არ თამაშობენ და მათთვის რთულია მაღალი ინტენსივობით თამაში. საერთო ჯამში კმაყოფილი ვარ დღევანდელი თამაშით. ესპანეთსა და საქართველოს ნაკრებებს შორის დიდი სხვაობაა და ამაზე საუბარი შორს წავიყვანთ. ფიქრობ, რომ ესპანეთის საფრანგეთთან ერთად საუკეთესო გუნდია ევროპაში და ეს მეტოქის მთავარ მწვრთნელსაც ვუთხარი. ჩვენ საქართველოს ვართ. ყოველთვის მეტი გვინდა და ამისთვის ბევრს ვშრომობთ. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მარტისთვის მზად ვიყოთ და ვეცდებით საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო დღე ვაჩუქოთ.